შეგვიდა გავაგრძელოთ სულ სხვა თემით. დაიჭირე და გაუშვიე კარპ ფიშინგ. ფიშინგის დევიზია, რომლის ირგვლივაც ტურნირში მონაწილე გუნდები გაერთიანდნენ. შეჯიბრში მონაწილეობა მთელი საქართველოდან მიიღეს, გამარჯვებული კი ქუთაისის გუნდი გახდა. მათ 72 საათში 101 კილოგრამი თევზის დაჭერა შეძლეს. კარპ ფიშინგი სპორტული თევზის ჭერის სახეობაა და სწორედ მასზე ეკას ესიკაშვილის სიუჟეტიდან უფრო მეტს გავიგებთ, რომელიც თავადაც დაესწრო ტურნირს. ახლა ჩვენ ზღვის დონიდან 856 მეტრზე ვართ. ეს ნადარბაზევის ტბა და ის გორის მუნიციპალიტეტში, კვერნაძის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე მდებარეობს. აქ უკვე 72 საათია, რაც კარპ ფიშინგის ტურნირი შეუჩერებლად მიმდინარეობს. კარპ ფიშინგი მსოფლიოში გავრცელებული სპორტული თევზაობის სახეობა, რომელსაც მიმდევრები მთელი მსოფლიოდან ჰყავს. სამოყვარულო გართობამ უკვე 5 წელია, რაც ოფიციალური სახე მიიღო და მას მერე ყოველ წელს ჩემპიონატიც იმართება. რეგისტრაცია გავიარეთ აქაო სპორტის დეპარტამენტში, გვაღიარეს როგორც სპორტის სახეობა და ასევე მიმართეთ საერთაშორისო ფედერაციას სპორტული თევზჭერის, რომელსაც მხოლოდ მაგას აქვს, ამ ორგანიზაციას აქვს მსოფლიო ჩემპიონატების ჩატარების უფლება. ესე ქვია ფიფსედი. მოყვარული კარფიშერები წელს ნადარბაზევის ტბაზე შეიკრიბნენ. მონაწილეები საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოვიდნენ. შეჯიბრში 10 გუნდი მონაწილეობდა. მე ხარ ვიმყოფებით ნადარბაზევის ტბაზე, ველური ტბა არის, ძალიან რთული ტბა არის. იმიტომ რომ კლიმატური პირობები ცოტა რთულია, იმიტომ რომ ძალიან ადგილი და სუქარია. ხელს გიშლის მუშაობაში. კარპ ფიშინგს, იგივე კობრის სპორტულ თევზჭერას თავისი წესები აქვს. დაიჭირე და გაუშვი, სწორედ ეს არის აღნიშნული სპორტის პირობა. იმისთვის კი, რომ გუნდმა ტურნირის მოგება შეძლოს, დაჭერილი თევზის წონა ჯამში სხვა გუნდის რაოდენობას უნდა აღემატებოდეს. ჩვენი მიზანი, ესე რომ ვთქვათ, არის მხოლოდ თევზის რამდენიმე სახეობა. ეს არის თეთრი ამური და კობრი, ანუ იგივე კარპი. არის რაც უფრო დიდი თევზი იქნება უკეთესი არის ჩვენთვის, გამომდინარე იქედან, რომ ტურნირის წესების მიხედვით ჩათვლადი წონა, რომელიც უნდა ჩაკეთებულს უნდა იყოს მინიმუმ კილო ნახევარი. რაც შეეხება ანკესებს, ეს არის ანკესების სადგამი, რომელზეც არის განთავსებული ორი ჯოხი. ანკესებზე ნასროლი გვაქვს ჩვენს მიერ შერჩეულ ზონაში, სადაც გვაქვს დაკვებილი და პრინციპი არის შემდეგი. თევზი, როდესაც სატყუარას იღებს, თევზი ან მიდის წინ ანკესების წინ, ან მოდის ანკესების ხარეს. ეს არის ცნობიერი სიგნალიზატორი, რომელიც გვანიშნებს თევზის აქტიურობას, რომ ჩვენი სატყუარა უკვე ჩაღლაპული აქვს და აი მაგალითად თუ წინ წავა თევზი, აი ესეთ ხმას გამოყოფს. უკანაც ანალოგიური. თევზის დაჭერამდე გუნდები თევზის გამოკვებას ცდილობენ. მათი საკვებიც წესების დაცვითაა შერჩეული და მხოლოდ მცენარეული ინგრედიენტებითაა დამზადებული. საკვები აუცილებლად უნდა იყოს მცენარეული, აკრძალული არის ყველანაირი ცხოველური საკვები, ჭია და ასე შემდეგ. ეს არის უკვე დასაკვები ჯოხი, რომელზეც განთავსებულია ეს რაკეტა. რაკეტაში ხდება საჭმის მოთავსება, ჩვენს მიერ შერჩეულ წერტილზე ვისვრით და წყალში დაცემის მომენტში იხსნება და კვებავს კონკრეტულ წერტილს, სადაც შემდეგ უნდა ვითევზავთ. თევზის უსაფრთხოებაზე მსაჯი ზრუნავს. ის ყველა წესის დაცვით მიდის თითოეულ გუნდთან, წონის დაჭერილ თევზს და შემდეგ უვნებელს აბრუნებს ტბაში. როგორც საჯი ვაკვირდები თევზის გამოყვანის მომენტს, თევზის გამოყვანის პერიოდს, რომ უსაფრთხოდიყოს თევზი. შემდეგ უკვე არის მილში ჩასვლის პერიოდი, რომ არ დაზიანდეს. შემდეგ არის უკვე თევზის აწონვა. სპეციალურ მილში წონას ვაკლებთ, რა თქმა უნდა, რომ მივიღოთ სუფთა წონა რეალიზებული თევზის. და შემდეგ გუნდის წევრები მიდიან ტბასთან და გაუშვებენ თევზს. საქართველოს ჩემპიონები მონაწილეობას მსოფლიო ასპარესზე იღებენ. წლევანდელი მასპინძელი ქვეყანა უკრაინა იყო, თუმცა პანდემიის გამო მომავალი წლისთვის გადაიდო. წლევანდელი გამარჯვებულები კი სად გაემგზავრებიან ჯერ უცნობია. ყველაზე დიდი სირთულე კი დაფინანსებაა, რომელიც მონაწილე გუნდებს არ აქვთ. შიდა ჩემპიონატებს საკუთარი ხარჯებით უმკლავდებიან. უკვე ორჯერ მოვასწარით მსოფლიო ჩემპიონატზე დასვლა. ჩემი გუნდი გახდა
მესა გავიდა მესამე ადგილზე. ძალიან კაი რეზულტატია. მოსაგვერძე ძალიან ძლიერი გუნდები გიდგას, დიდი დაფინანსება აქვს. ერთი საფრანგეთის ჩემპიონატი ჩავაგდეთ ეს იყო აფრიკაში, ეს იმიტომ რომ ფინანსების გამო ორჯერ ძვირიშდებოდა. საქართველოს კარფიშინგის ჩემპიონატის წელს გამართული რიგით მეორე ტურნირი 4 დღე ღამის განმავლობაში შეუჩერებლად მიმდინარეობს. თევზის დაჭერას კი მონაწილეები როგორც დღისით, ასევე ღამეც ცდილობენ. ჩვენ ახლა ისევ ნადარბაზევის ტბაზე ვართ და როგორც უკვე გითხარით, აქ ტურნირი მთელი დღე ღამის განმავლობაში მიმდინარეობს. კვლავ დაიჭირეს მეთევზეებმა თევზი და სულ ცოტა ხანში მოვა მსაჯი, აწონის და რა თქმა უნდა შემდეგ ისევ უნებელი დაუბრუნდება თევზი ტბას. საკმაოდ აქტიური და შრომატევადი თევზაობის ღამის შემდეგ კვლავ გათენდა. ჩვენ რა თქმა უნდა ისევ აქ ვართ და ბოლო საათი იწურება 4-დღიანი კარპფიშინგის ტურნირის შემდეგ. სულ მალე კი ცნობილი გახდება, თუ ვინ იქნება კარპფიშინგის მეორე ტურნირის გამარჯვებული. ტურნირის გამარჯვებული ქუთაისის გუნდი გახდა. მათ 72 საათიანი თევზაობის შემდეგ 101 კილოგრამის თევზი დაიჭირეს და ორი ტურის ჯამში პირველი ადგილიც დაიკავეს. ნადარბაზევის ტბაში მობინადრე კობრის ჯიშის თევზმა კი ჯამში 400 კილოგრამამდე შეადგინა. კარფიშინგში ჩართული ვარ უკვე მეორე წელია. პირველი სამოყვარულო ტურნირზე გამოვედით. შემდეგ ორი სარეიტინგო ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, სადაც ორივეზე პირველი ადგილი ავიღეთ. 2020 წლის კარფიშინგის საქართველოს ჩემპიონატის დასრულებამდე კიდევ 3 ტურნირი დარჩა. შეჯიბრები აგვისტოში, სექტემბერსა და ოქტომბერში გაიმართება. თუმცა შეძლებენ თუ არა გამარჯვებული გუნდები. ფინანსების უქონლობის გამო მსოფლიო ჩემპიონატზე წასვლას ეს ჯერ კიდევ უცნობია. Thank you.